ხო, ხო, გია, აბა. ხო, რავი, ესია რა, არაფერი, რავი, ჯერჯერობით არაფერი არ იძახია და არც არ მაქვს იმედი არაფრისა, რაც. აჰა. ვღილად მაგრამ მაინც ეხლა რა ვიცი, მაინც თქვენი გული ვიცი, მშობლების გული რაც არის. თქვენ როგორი განწყობით ხართ მანდ? ჯერჯერობით არაფერი არ არის, არაფერს არ იძახია და ვნახოთ. რა არის მთელი ჟურნალისტები, ისინი აქტივისტები აქ არის ნათლისღებას გილოცავთ. გვიყვარხართ და გვენატრებით. გაუძელით ცოტაც დარჩა ძალიან. გვიყვარხარ ყველას მოგესალმებით. მოგვიკითხეთ ბიჭები. ვაცალოთ საუბარი. მოგვიკითხეთ ყველა ბიჭებიო, გია. ესე სულ ყველანი მომიკითხეთ, გიყურებთ ტელევიზორში სულ ყველას. რა მოლოდინი გაქვთ? არაფერი მოლოდინი არ გვაქვს. არაფერი, საერთოდ ჯერჯერობით არაფერი. არაფერი არ თქმულა თქვენთან, ხო? არა. არაფერი არ თქმულა ჯერჯერობით ველოდები. აი, ველოდებით რა, რავი, მოლოდინი უფრო იმისა მაქვს, რომ არანაირი არ იქნება, პროსტო აგვიანებენ, რომ სპეციალურად აგვიანებენ, რომ გვიან გაუშვებენ იმათ, ალბათ ვინც არიან, თორე ჩვენზე არანაირი მოლოდინი არ გვაქვს. არა გვაქვს არავის. ჩვენ მაინც გელოდებით, არ გვაინტერესებს ბრძოლა ბოლომდე. კარგი, მოგევლეთ, კარგით. გაუძელით ცოტა ხანიც გაუძელით ამ ნაძირლებს ამათ გაუძელით. გაუძლებთ, კაცს, გაუძლებთ, არაფერი აღარ დაგვრჩა, 10 თვე დაგვრჩა თუ რა დაგვრჩა, ყველაფერი კარგად იქნება. სამაგიეროდ ამათი შეწყალება სულ არ გვინდა, არაფერი დანაშაული ჩვენ არ ჩაგვინდა, რა უნდა რაზე უნდა ვაღიაროთ, რა უნდა ვაღიაროთ. კი ბატონო, ვაღიარებთ, ვიყავი რუსთაველზე, მაგას ვაღიარებ. და ვაღიარებ, რომ კობახიძე ამ ყველაფერში დამაშავს. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს და გამარჯვება. კარგად იყავით. კარგად, გაიხარეთ. კარგად.